საქართველოს ფიზიკა-მათემატიკური სკოლის მოსწავლეები ახალგაზრდა ნატურალისტთა საერთაშორისო ტურნირზე მიემგზავრებიან. ტურნირი ბულგარეთში 22-დან 27 აგვისტოს ჩათვლით ჩატარდება, სადაც ქართული მხარე სხვა ქვეყნის გუნდებს დაუპირისპირდება. გამარჯვებულს კი ჟიური გამოავლენს. საქართველოს ნაკრებში სულ 6 მოსწავლეა, რომლებიც ფიზიკის, მათემატიკის, ბიოლოგიის და ქიმიის საკონკურსო ამოცანებში შეჯიბრებიან სხვა ქვეყნების მონაწილეებს. საქართველო ტურნირზე უკვე მეორედ მონაწილეობს, პირველად გასულ წელს გაემგზავრა, საიდანაც ვერცხლის მედლით დაბრუნდა. ეს არის IONT ტურნირი ფიზიკის, მათემატიკის, ბიოლოგიის და ქიმიის. აქ ჩვენ ამოცანები წინასწარ გვაქვს მოცემული და კვლევითი ტიპის ამოცანებია. კვლევა უნდა ჩავატაროთ, ექსპერიმენტები ჩავატაროთ, თეორია გამომიმუშავოთ და ეს ყველაფერი შევადაროთ ერთმანეთს და შემდეგ პრეზენტაციის სახით წარუდგინოთ ჟიურის. ახალგაზრდა ნატურალისტთა საერთაშორისო ტურნირი, რომელიც მეორე წელია გასტარდება. შაშან იყო პირველი წელი და პირველი წელი საქართველოს მიიღო მონაწილეობა. ჩვენ ვიყავით შაშან, მაშინ ვერცხლის მედალი ავიღეთ. ეხლა მინიმუმ იგივე შედეგის გამეორებას ვაპირებთ. აქცია